Oglet Forza Horizon 5-ში თითქმის ნებისმიერი მანქანით შეიძლება იდრიფტაო. Zogi მანქანა კარგად ართმევს ამას თავს, zogi ცუდად. Მაგრამ საერთო ჯამში, თუ setup-ს სწორად დააყენებ, ყველა მანქანას შეუძლია დრიფტი. Vidi. Ау, კარგი ხوار მეღადავი. Თუ არ შეუძლია. Ნახოთ, თქვენს წინაშე არის მანქანა Wuling Sunshine 2013 წლის გამოშვება. Ძალიან ძველი მანქანა, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს არის რეალურად minivan-ი. Როგორც ხედავთ და ამისგან უნდა მოხოთოთ ჩვენ დრიფტ მანქანა. Ეს არის დღევანდელი დღის ჩელენჯი. Პირველ რიგში მაინტერესებს ამ მანქანის 0-დან 100-მდე. Ჩავაგდოთ პირველში, ეხლა მე მოვიმარჯვებ წამზომს. Მზად ხართ? 1 2 3. მიდი. Egari, თითქმის 14 წამი. Ზუსტად 13:48. Და ჩვენ ამ მანქანისგან უნდა გამოვიყვანოთ რამენაირად დრიფტ მანქანა. Როგორ შეძლებთ? Ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ჩემი აზრით მაგარს გავერთობით დღეს. Вообще салонშიც ჩავიხედოთ. Ჩოლებრივი მინივენი. Йоу, აშკარად არ მიდის მანქანა. Ბოლომდე მაქვს მიდგმული და კაკრას წინ დრიფტ ზონა არის. Ნახოთ თუ იზავს საერთო დრაიმეს. Давай. Опа. Ручники. Оп. Ара, арунда. Цоцхали თავით არ შვება. Ара უშავს, მაინც ვეცდები. Оп. Опа. Ара, არ შვება. Ოхо-хо-хо-хо. Э. Ара. Итицотац. А, вера, ვერ გაიტანა. Вообще არა აქვს მანქანას გაწევა, საერთოდ 0. Адგილზე დონატი თუ გამოგვივა, მაინტერესებს. Так. Ара. Питикижо. Види. Ау, карги хوار მეღადავი. Адგილიდან დაბუქსავებით რამე, სადოთ? მოსიარულე კუბო არის. ოკეი, გასარკვევი არის, მე მგონი ყველაფერი, ბევრი მანქანა ამ მანქანას არ შეუძლია. აი უფრო ოჯახის კაცის მანქანა არის რა. რომ ანუ აი იმენა. აი ოდნავ თუ სადმე გაგვიანდება, რომ აი მეხუთეში თხარო და აი 133-ით მიდიხარ რა. მაგრამ იმის შენარჩუნებაც რომ უჭირს რა. ამ საერთო ჯამში უბრალოდ აი საოჯახოდ გაწყობილი მანქანა რო აი მაგალითად ექსკურსიაზე გამოიყვანო ბავშვები თუნდაც ანუ ოჯახთან ერთად გამოხვიდეს ანუ ცხარე ჯამია შეახვიდე რაღაც სამწვადე და მე აი მაგისთვის არის მისწრება ძმო აი მშვენივრად 100-ით იმენა ანუ 100 შვება no problem 14 წამში 0-დან 100-მდე გაყრელი გაზით 100 14 წამში მეტი არ შეუძლია ძმო ასე რომ ვერავის ვერ ეგონკავები რა მანქანა აჰა, მშვენიერი ექსკურსიის რაღაც თემები გაიჩითა. ვიღაცის ჭიშკართანაც მოვედით. Nice. Кай, მოდი წავიყვანოთ ახლა ჩვენ ეს მანქანა და ნახოთ ამ მანქანას საერთოდ რა შეუძლია და როგორ მოხოდავთ და მივატუნინგეთ. ძალიან, მაგრამ მაინტერესებს რა გამოგვივა ამ მანქანისგან. დავიწყოთ აპგრეიდებით. ავირჩიოთ, ანუ სტოკ ძრავს ჩავაგდებთ თუ swaps გავაკეთებთ. 7 და 2-იან ვერვას დავაყენებ, twin turbo-ს ჩავაგდებ. აუ, დაჟე ბოდი კითების დაყენებაც შეიძლება. ბოდი კითებში რა გვაქვს? Опа, Rocket Bunny მოიხოდა. Spoilerები, შმოილერები რამე? მოდი დავაყენოთ spoilerი. ამჯერზე იყოს. იმედია ხელს დიდა და არ შეგვიშლის. საბურავების ზომა გავზარდოთ, უკანებიც. აი ესე, დაახლოებით, რავი. ჩვენი ალურია. ესე. Опа, პადვესკაც დავწიეთ, ნახე რა ვიზუალზე მოვიდა მანქანა უკვე. აა დავამძიმებდი, ცოტა წონას არ ამოვიღე. აა ამაზე მე მაშინ წინა ვიდეოში ვილაპარაკე, რომ ანუ თუ მანქანამ ჩატი არის და რაღაცა, ეცადეთ დაამძიმოთ და რაც შეიძლება მეტი წონა გქონდეს. ხოდავთ სადღაც 1000 ცხენამდე, დაჟე მეტს უბრახუნებს რა 1000 ცხენი, ჩემი კაი. რა 1000 ცხენზე არის ლაპარაკი? 84 ცხენიდან ავდივართ 1356 ცხენზე. Просто ჩაიწერეთ ეს მომენტი. აა, ვაუ. ამას უყურეთო. ეს ნახე ვინ გაიჩითა. ბიჭო. ამას შეხედეთ, ე. ცნობთ ამ მანქანას. ფილმიდან ტოკიო დრიფტი. იო, იმენა, 1-1-ში. Ну, ეხა 1-1-ში ეს სადაც მუშტი ხატია, მან რეალურად იმენა გამოღუნული უნდა იყოს, მაგრამ აბახმას მოусმინოთ.
Sanam dauvicep, mi amiti jligin zaketiki. Davaklot saburavebis tsneva. Da diferentsiali iqos ese 80-ze. Ekereve buksaus. Mesame, meotxe. Opa, tsaigdo. Maitsa, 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 bicho. Oh, kai, ragatsebi gasasorebeli aris. Prosta zaan kudeba musakhoebshi imena mekhutets ki iseti varianti aks ra. Amas prosta khels sheuavleb chota karobkas sheutsuli da tsavidet drift zonaze. Tsai, bicho, kudeba zustat 13 tsamshi, megoni tu 14-chi iseo andomebs asamde asulas, magram imitoro buksaobs. Ai იყო? Ვერ მიცნით მოსახვეს? Სულ აქეთ იქით არის, მანქანას მოჭიდება არანაირი არ აქვს. ისეთი მჩატია მანქანა, მიუხედავად იმისა, რომ დავამძიმეთ. Რო მაინც არანაირი მოჭიდება არ აქ. ვერ ეჭიდება. Magram kargi iseti isa, anu satsiga ora. Me ar makhsos am mankanaze saburavebi rogor davaqenet, makhsos ro drift saburavebi davaqenet da zomats shevtsvalet diskebis, magram me mgoni titon saburavis sigane ar moguimatebia mgon. Da magitomats shveba ese. Qol shemtkhovashi kai demonstratsia gamova imisa tu ra shegidzliat gaaketot tsvrili saburavebit ra. Geba zolshi da gaaqs imena neebismieri sigdzis mosakhovi. Prosta anu dasamorchileblat bevrad upro rtuli aris da zaan atsabatsad adis aketikit khe da otai tsamigdo ekhla. Nu ar ari gasakhori ragats ponchi me 6-shi viqavi da. Ragats ponchi ki ara me 6-shi viqavi dy. Ai khalkho ro gainteresebdat. Ra khteba Meksikashi rodesats zamtari dgebao. Ai ra khteba tian adgilebshi amokhvalt da gagechitebat tkhoul. Ra unda khtebodes. Nahe ra kutkhit gavitanet tkhelit, magram mains. Ara, ai me 6-shi ro gadadikhar, ai eg mogivazmo. 900 milioni minda, milioni. Vizavt. Ver vizavt. Shish. Vera. Milioni ver gamoguivida. Magram me mgoni problemas miwagen. Problema realurat me mgoni mdgomareobda ai am ragatsashi. Es ar makhsos gavakete tu ara. Ai ar damiqenebia. Skeli saburavebi. O, ekhla upro guijerebs. Chotati, anu buksaobis tema gasagebi aris, ratomats khdeba. Imitoro zaan bevri tskheni ak tavis zonastan shedarebit. Magram zidan dida dar guakdebs ai ძალიან არ გვაგდებს ახლა რა, ანუ შეიძლება ამის დამორჩილება. ხო, უკანები გასაგები არის. ოკეი. აი, და ნორმალურია. რაღაცას დაემგვანა. თული სატარებელი არის, ძალიან რთული სატარებელი მანქანა არის თავის წონის და გამო. Magram nu es aris ra. Aeroshi shegvizlia ro cornering-ze tsaviqvanot chota, ro ikneb upro daekros trasas. Drift zona aris tsin, iqeba, tanjva, tsameba, tsili-tsili tralevali. Mizani ari milioni khula. Let's go. Aia momtsons jerjerobit normal. Aia, ca guax. Op, caigo. Ide ce garo? Zan dit cu trei sferul beda, o mancana, simitoro e greve mama surups. Rogor suiteos da sa-ți reșit cu iro. Oi la mancani, ce ghidzilia drifti? Prosta și ceva unda, da da muhameba. Ხედავთ ალბათ. Minivanit drifti, normalnavli.
არ ამგონია რომ დავწეროთ მილიონი, მაგრამ ვეცდები მაქსიმალურად. ჰეი. ცოტა ჭიდაობა მიწევს მანქანასთან. Ცოტა ფართად მინდა და ჩამეტანა ესა. ვაიმე. არა. ზედმეტი გაზი მოგვივიდა წეხან მეხუთეში და მაგის გამ. Ai ცდილობ, ცდილობ მაქსიმალურად რომ ყველა მოსახვევი გადავაბა ერთმანეთს რა, ანუ კორექშენის გარეშე რომ გავიტანო მთლიანი მოსახვევი, იმიტომ რომ საბურავები და მანქანის ძალა გვაძლევს მაგის საშუალებას. Let's go. Დაბალი გაზი, დაბალი დაზი, თორე გარეთ გაგვაგდებს. ო. მიდი 900 რაღაცა. გეხოცები მილიონი. გეხოცები 993000. ის სადღაც ერთი მოსახვევი რომ წესივრად გამეკეთებინა, შეიძლებოდა მილიონიც კი დაგვეწერა. ბლინ, როგორი გამიტყდა. 7000 ქულა არის აი რეალურად ერთი რუჩნიკი რა, მეტი არა იმენა რა. ეხლა მაგრად მაინტერესებს ეს სისულელე ქალაქში თუ იზავს რამეს. ნახოთ რამდენად დამიჯერებს მანქანა. აქ გზები, არ ვიცი, ქალაქი ვერადავერ დავიმახსოვრე. ანუ Forza 4-ში კიდევ კარგად მქონდა ქალაქის, ანუ რომელ მოსახვევში რა ხდებოდა ვიცოდი რა. მამ ეს იმხელა ქალაქი არის და ისეთი ლაბირინთია რეალურად. ტორმუზი გაზი, აი პროსტა მეხუთე აქვს რაღაც საშინელება იმენ. მეხუთე კი აქვს ყველაფერი საშინელება აქ ამ მანქანას, მაგრამ რაღაცას მაინც ვაკეთებინე. იო. იო. იო, არა იმენა, არ მემორჩილებ, ანუ თან მსიამოვნებს სიარული ამითი. თან ვიცი რომ ბევრს ვერაფერს ვერ შევა რა, მაგრამ საქმეს მაინც აკეთებს, დრიფტაობს, მაგრამ აი წვალებით და ჯახირით და რაღა. მიუხედავად იმისა, რომ ეს მანქანა დავასეტაპეთ, ყველაფერი გაუკეთეთ, რეისი გაკეთებად შეგვეძლო, მაინც მანქანა თავის ძირძველ სახეს, ანუ ინარჩუნებს რა, ანუ ცდილობს რომ არ დაკარგოს რა, იმიტომ რომ არ არის ეს სადრიფტაო მანქანა, ანუ ამაში არ არის წონის თემა, ისე სწორად გაკეთებული წონაც ვერ გადააქვს სწორად. პროპორცია საბურავების ცხენის ძალასთან მიმართებაში სულ სხვა რაღაცა არის იმენა და ეგრე რა კაროჩი. მაგრამ ნუ იტრიფტავებს ხუაზე ხარ რა. 360 მინდა ერთი ხა. აჰ, კიდევ ეცდებ მაგის დედაცვათი. Let's go. არა. იეიო. 360-ს შევდა გასაკვირად, ძალიან სწრაფად აკეთებს ეს მანქანა სხვა მანქანებთან შედარებით. პროსტა იმის ხარჯზე რომ ცენი აქვს ყველა. ახე ტორმუზი გაზი. ოპა, წაიგდა. სალონიდან მოყვარულ ხალხს გაუსწოროთ ცოტა. დავაი, დავაი, დავაი. იი. სალონიდან 360 გამოგვივა? არა. კლაჩკი კი მივეცი სულ ადგილას. დავაი, დავაი. აუ, არა მოცურდა ბლია. Let's go, let's go. ნახე, მანქან ადგილზე დგას და პროსტა ხმაის ვის. იდი გიჟო. რამე კრეატიული. ვაუ, სათქავო უცვერი პროსტა, ნუ იქ ხარ რა თქმა უნდა მივეჯახებოდი. ეხლა მაგრად მაინტერესებს ამ მანქანას თუ აქვს რაიმე სხვა სეტაპები თუ აქვს, რანუ აი ხალხმა თუ გააკეთა ამ მანქანასთან დაკავშირებით რაიმე განსხვავებული სეტაპები ასე ვთქვათ. ამაში უკვე ორი JZ არი აყენია და სავარაუდოდ all-wheel drive არის ეს მანქანა. ოკეი, რო ვიპოვე დრაქტუნი და მაინტერესებს უბრალოდ სხვადასხვა სეტაპები, რაც ისავს ლანჩ კონტროლი და გეხვეწები პრაბუქსოვკის გარეშე. წავიდა. მაინც ბუქსოვს. იო.
Vidi simena rakinda. Samas. Samas i rosul. Megoni sula 60 uceri, anu speedometer se amas, magram. Da. Dacă mă-ți da acord. Sio, mi-i da tauz maximum. Macam de speedometer, iar azi rozar mi sula, megoni. SG2G s-a ciucrat. Ok. It is what it is. Ცოტა უფრო რაიმე кайგად მოხტომას ვერ გავაკეთებდით? Aba, let's go. Lamaze jump-ი მოხოდოთ რაიმე. Yo. Da. Ara. Kide. ცოტა არაბული drift style-ში რაიმე. Hopa. Aiqo. Imena rom miprinau da eseti sipati rom moprinau shenske da sanme rod gakharda imena eset sipati rom moprinau shenske zan pizdetsiat jey wo da da armokute aura to mokuta dasota eset maimun urkhasiadze viqavi da gadavtsqote rom a eseti რაღაცა შემომეთავაზებინა თქვენთვის. იმედია მოგეწონებათ ვიდეო. მანქანის ნომრებზე წერია ყველაფერი, თუ რაიმე გაინტერესებს. თქვენთან იყო თემურ გვარაძე. აბა ჰე, აბა ჰო, მომავალ შეხვედრამდე და დამიწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ საერთოდ ამის თანა მანქანებზე. კარგად.